შუა დღე მშვიდობის. საწავიდა. მე მინდა აქ ყველა დაგპატიჟოთ. და ამ საკითხზე ვისაუბრო დღეს. ხმა თუ ისმის? ხმა თუ ისმის, მითხარით მომწერეთ, რომ ვიცოდე. და კი ისმის. ამ საკითხზე ვისაუბრო დღეს. კი ისმის ხმა. კარგია რომ ისმის ხმა. ერთი სიტყვით მეუფე იობი. არ ვიცი, ის მღვდლის სინოდის ფარა მე რომ მიწოდებს მახიმს, ამ კაცს რო უყურებს, რას ფიქრობს ნეტა მაინტერესებს. ხო რა, არ ვიცი ხო. ეგეც ხო გემოვნების საკითხია და. ჩვენ გვეყოლება კურთხეული მეფე, რომელიც ძალიან დიდ საქმეებს მოიმოქმედებს. მეუფე იობი. მაინტერესებს გვეყოლება თუ არა მეფე. ერთი ის არის კარგი, რომ კიდევ კარგი, რომ ცოტა ადრე მიგაშვიეთ ჩემს ძუძუებს, თორემ საზოგადოება ალბათ ძალიან დიდ შოკში იქნებოდა ამ რობერტ სტურუას ხელოვნების კრიტიკით. მე არ ვიძახი, რომ ხელოვნება, რომელიც რობერტ სტურუამ წარადგინა, კარგია, არ ვიცი, არ მინახავს ჯერ, მაგრამ რაც დავინახეთ რა, ეხლა იმას უფრო დიდი ძუძუები ქონდა, ვიდრე მე, კაცო. არა უშავს, ქალებს ძუძუები აქვთ, ისე რომ იცოდეთ, ხო. ეხლა მე მინდა ვკითხო, გადმოვიყაროთ მე თორე რა ვიცი, ნამეტანავად შიშველი არ მოგეჩვენოთ, ჩემო საყვარელო ხალხო. მე მინდა ვკითხო ეხლა ბიოლოკაციას. შემიძლია რომ დღეს კითხვებით შეგაწუხო ჩემო საყვარელო ბიოლოკაცია შინაგანო ხმა პოზიციურო ძალებო? კი, შემიძლია. მადლობა. ბავშვებო და ჩემო საყვარელო ქმარუკავ. ეხლა მე მინდა გაგაფრთხილოთ, რომ ლაივში ვარ და ძალიან გთხოვთ, იხმაურებთ. კონცენტრაცია მჭირდება განსაკუთრებულად. ოკეი? ოკეი. კითხვა ასეთია, მეგობრებო. მართალია მეუფე იობი აცხადებს, რომ ჩვენ გვეყოლება მეფე. საქართველოს, რა ვიცი, კითხოთ, საქართველოს ეყოლება მეფე? საქართველოს ნაწილობრივ ეყოლება მეფე. ეს ნაწილობრივები ძალიან ტანჯავს. რა არის ნაწილობრივი? ნაწილობრივ, ხო და ერთი ეს ნაწილობრივ გავარკვიოთ. რა არის ეგ ნაწილობრივ? ხო. მოდი, გავარკვიოთ ეგ ნაწილობრივ. ანუ, გამოდის, რომ საქართველოს ეყოლება ნახევარქათამა მეფე? რაღაც დროით
საქართველოს ეყოლება ნახევარქათამა მეფე, მეგობრებო. რა არის ეს ნახევარქათამა, ხო არ იცით? ნახევარქათამა არის ის, რომელიც არის მეფე, მაგრამ არ არის მეფე. ანუ მეფეა, მაგრამ მეფის ფუნქციას ვერ ასრულებს. ანუ რა ხდება? მეფეა და მარიონეტია და მის სიტყვას ძალა არ აქვს. მოდი გადავამოწმოთ. ოღონდ რაღაცა დროით ეყოლება, არა სულ. ეყოლება საქართველოს ასეთი მეფე, რომელიც იქნება მხოლოდ მეფის სტატუსით. კი, დიდი ხანი არა, მაგრამ ეყოლება. ანუ დავაზუსტოთ. არის თუ არა ეს იმის დასტური, რომ საქართველოს დაუსვავენ მეფეს მხოლოდ და მხოლოდ ფასადურად, ანუ ფასადივით. კი, რაღაცა დროის მანძილზე. იქნება თუ არა ეს მეფე ხალხისთვის მისაღები. ცალსახად არ იქნება მისაღები. კარგი, ანუ იქნება თუ არა ეს მორიგი სპექტაკლი, აგერ რობერტ სტურუამ უკვე დაიწყო ხალხის აფორიაქება, იქნება თუ არა ეს მორიგი დიდი სპექტაკლის ნაწილი. კი, მხოლოდ დროებით. მოყვება თუ არა ამას დიდი ცვლილებები. ამას არ მოყვება დიდი ცვლილებები. კარგი, მიიღებს თუ არა ხალხი ამ გამოწვევას, რომ საქართველოს აურჩევენ მეფეს. როგორც უკვე ვხედავთ, ნაწილობრივ არა, მეგობრებო. რამდენი წელი იქნება ეს მეფე თავის საწყდავ სკამზე? ერთი წელი? ნაწილობრივ. ერთ წელზე მეტი? აჰა, ერთი წელიც არა? დაახლოებით ერთი წელიც არა, მაგრამ და რატომ შემდეგ რა მოუვა ამ მეფეს? გადააყენებენ? კი, ამ მეფეს გადააყენებენ. ქართველი მოსახლეობა გადააყენებს ამ მეფეს? კი. რატომ არ მოეწონებათ ეს მეფე? არ მოეწონებათ ეს მეფე. და როგორ მოახერხებს ამას? აჯანყებით? ქართველი საზოგადოება. ქართველი საზოგადოების ნაწილი აუჯანყდება ასეთ მეფეს, რომელიც ნამდვილად ავა ტახტზე, ალბათ
როგორც ისტორიას გადავხედოთ 5 თვის მანძილით. დიახ. ეს მეფე იქნება 5 თვით. იქნება თუ არა ეს მეფე იგივენაირად მსხვერპლი, როგორც მე-12 საუკუნეში დემნა უფლისწული იყო. კი, ეს მეფე იქნება მსხვერპლი. საქართველოს მეფე არის თუ არა ქრისტე პანტოკრატორი, ანუ ქრისტე ყოვლადწმობელი? დიახ. საქართველოს მეფე არის იესო ქრისტე პანტოკრატორი. არის თუ არა იესო ქრისტე ეხლა აი დღეს ახლა და ამ წამს საქართველოს მეფე. არ პასუხობს. მეგობრებო, მინდა გიპასუხოთ მე თვითონ ამ კითხვაზე. იმ მომენტში, როდესაც ქრისტე ამაღლდა, უკვე გახდა ამასოფლისა მეფეც და პატრიარქიც. მისი ტიტული შეუცვლადია, ანუ არ შეიცვლება, არ გაიცვლების არც პატრიარქებზე და არც მეფეებზე, თუმცა საზოგადოება ამას მაინც ახერხებს რაღაცნაირად. დასრულდება თუ არა ქრისტე პანტოკრატორის ტიტულის მეტოქეობა. კი, დასრულდება მეგობრებო. ერთი წუთით. ერთი წუთით უპასუხებ და ეხლავე. მარინოს. მოკლედ საინტერესო პასუხები გაგვცა მეგობრებო, ეხლა უნდა წავიდე, სტუმრები მომივიდნენ და ალბათ თქვენი იცით. გისურვებთ საუკეთესო გადაწყვეტილებების მიღებებს და რა თქმა უნდა გონიერებას. აბაჰე